ეხლა კიდე ძალიან ბევრი უცნაური და კურიოზული ფაქტები მოხდა ბატონო ლექსო საქართველოში რა მე მინდა რამდენიმე მაგალითი მოგიყვანოთ რა მე არ ვიცი ესეთი რამე მე არ გამიგია ცოლი იყოს ნაციონალების მხარეს ქმარი იყოს სახელმწიფო სამსახურში ესე იგი ჩეხეთში და ჩეხეთის სრულუფლებიანმა ელჩმა ჩეხეთში საქართველოს სრულუფლებიანი ელჩმა თეა მაისურაძე მინდა ეს სურათი ვანახოთ ქალბატონი თეას სურათი ამ ქალბატონმა მე არ ვარო მომხრეო საქართველოს აცდაო ევროპის გზასო და მეო ვემიჯნებიო საქართველოს ხელისუფლებასო და გადადგა ეს ქალბატონი ეხლა ეს ემიჯნება ამ ხელისუფლებას მეგობრებო გასაგებია ეს ყველაფერი ქალბატონი თეა ემიჯნება თურმე ამას და ეხლა გასაგებია რომ ემიჯნებით ქალბატონო თეა მაგრამ თურმე სხვაგვარად აქვს საქმე ჩვენ სხვა მიმართულებით აი ხა ეს ვაჟბატონი მინდა რომ ვანახოთ ეს არის თელავის მერი ანდრიაშვილი ეს არის ქალბატონი თეას ქმარი ესე იგი ქალი ეს ცოლი ემიჯნება იმას რა ქვია ხელისუფლებას რომ საქართველოს ევროპულ გზაზე აღარ მიდისო ქმარი არის თელავის ისა მერი ანდრიაშვილი ეხლა რა ვერ გავიგე სიმართლე რო გითხრა ეხლა შეიძლება ეგეთი რაღაც ახალ ხო ქვეყანა გვემხობა თავზე ქვეყანა თავზე გვემხობა საქართველოში მზადდებოდა პუჩი სახელმწიფო გადატრიალება და ეს ეხლა რაც ამ ქალბატონმა იკადრა ამ თეა მაისურაძე აი ხა ნორმალურ ქვეყანაში ამ ქალს დაიჭერდნენ ციხეში ამუალპობდნენ ციხეში ეს იგივეა ბრძოლა მიდიოდეს და მეზარბაზნები გაიქცეს ბრძოლის ველიდან და თქვან რომ ჩვენ არ გვინდა ერეკლე მეფის ლაშქარში ბრძოლა ჩვენ არ გვინდა დავითის ლაშქარში ბრძოლა იმიტომ რომ დავითს მიყავს საქართველოს დაღუპვისაკენ გამომძანდა ეს ქალბატონი რომელიც სახელმწიფო თანამდებობის პირია ქვეყანაზე მიდის არნაყული შეტევა და გადადგა და აგერ ეს ეხლა ვაჩვენოთ ეს ანდრიაშვილი ბატონო ანდრიაშვილო ან თქვენ გაემიჯნეთ თქვენ ცოლს ან კიდე თქვენ გაემიჯნეთ ან ბოლო რაღაცა ჩამოყალიბდით ოჯახში ვერ გავიგე ხალხი დაფნეული არის სასაცილო კი არ არის სატირალია მეგობრებო ეს სიტუაცია რა შეიძლება ხალხო ცოლი იყოს ესე იგი ხელისუფლების მოწინააღმდეგე ქმარი ამხელა ქალაქის ერეკლე მეფის ქალაქიდან ყავდეს ესე რა ქვია წარმომადგენელი ხალხო ჰა ერეკლე მეფის უდიდეს ამხელა თელავიდან კაცი იყოს ესე იგი მეორესაც მეზარბაზნები არ ყავდა არა ხო და არ ვიცი ეხლა აი ბატონო იცით ბატონო ლევან ანდრიაშვილია ეს ვაჟბატონი მე როგორც ვიცი რა ხო და მე რო ანდრიაშვილო მინ მოგმართავ თქვენ რა თელავის მერზე მაქვს საუბარი ლევან ანდრიაშვილს მინდა მივმართო რა ან თქვენ გაემიჯნებით თქვენ ცოლს ან ბოლო ჩვენ გაგემიჯნებით თქვენ მინდა ამ კაცს მივმართო რა ჩამოყალიბდით ოჯახში ბოლო რა ჩამოყალიბდით ოჯახში რა არის ეხა ესე შეიძლება კაცო ეს ყველაფერი გაგრძელდეს არ ვიცი ეხა რამდენი ხანი უნდა ვითმინოთ ეს ყველაფერი შეიძლება აი ეხა ესეთი რამე ეს არის ერთი შემთხვევა თქვენ რა გონიათ ეს ეხა მე მაგალითად მოვიყვანე ეხლა მეორე ბოლო ყველგან არა რა უნდა გავაკეთოთ ეხა ვერ გავიგე ჩვენ მეტი რა უნდა ასე რატო გეზიზღებათ სხვა ადამიანები ვინც თქვენი გაიხედეთ ხალხო და სხვა დანიშნეთ ამელჩად მე რა სხვა დანიშნეთ ჩემთვის ეხა კიდე ძალიან დიდი უცნაურობა და მოულოდნელობა იყო რომ დაინიშნა ხალხი აი როდესაც ეხა არ მინდა გვარსახელების დასახელება კრიტიკული მომენტი რო იყო ხელისუფლებას უღალატეს და მე ეს ხალხი კიდე წარადგინეს კაცო ვიცი ეგეთი ხალხი ეხა მე ზოგჯერ რო არ ვასახელებ ერთს ხო მე ერთხელ თქვი ერთზე რომ მეთქი თქვენ პიდარასტებო მეთქი და ხუთმა კაცმა თავის თავზე მიიღო მირეკავ და მე რა ჩემზე რატო იგულისხმევ თუ პიდარასტი არ ხარ რატო გულისხმობ შენ თავზე რა ერთ პარტიაზე ვთქვი რაღაცა და ხუთმა პარტია მიიღო თავის თავზე და მე ვერ გავიგე თუ თქვენ უნამუსოები არ ხარ და თუ პიდარასტები არ ხარ და ჩათალახები არ ხარ და დაძილე და მე პირფალოსები ეხა მე ვერ გავიგე რატო არის დღემდე ეს კაცი თანამდებობაზე ეს ანდრიაშვილი რატო არის გადადექი ბატონო ლევან რა გინდათ ამ თანამდებობაზე ვერ თქვენი ცოლი თუ არ ვერ გავიგე რა უბედურებაა რა არის ესა
მოლოტოვის ცოლი რო იყო მონაწილე რაღაცა იმ გარკვეული არასახელმწიფო ანტისახელმწიფოები იმისი მოლოტოვი გაშორდა თავის წელს ან გაშორდით თქვენ წელს ან გაემიჯნეთ თქვენ წელს ბატონო ლევან ან ბოლო-ბოლო რაღაცა ქენით დააყენეთ საშველი არ შეიძლება კაცო ეხა მერი თანამდებობი ვართ ეხა პატარა თანამდებობაა მეგზევე ხო არ არის კაცო ესა რა და ეს ეხლა მე ამაზე კი არ ვარ ჩაციკლული მანდამაიც ამ ანდრიაშვილზე და ამ იმაზე კაცო თეამაისურაძეზე ჯერ შევარცხვინე მე ის ქალი და ის ელჩი რომელიც ქვეყნის რო უჭირს იმაში გადადგა მე ვფიქრობ ხელისუფლებამ აუცილებლად ეს ხალხი უნდა დაიჭიროს იმიტომ რომ სამსახურეობრივი არა გულგრილობა არ არის სახელმწიფოებრივი გულგრილობა კლასიკური ასე აი გულგრილობა ეხლა ეს თეამაისურაძე ეს ჯინჯოლავა თუ მინისტრის მოადგილე საგარეო საქმეთა მინისტრის ყველა თანამდებობის პირები რომლებმაც აი ამ კრიტიკულ მომენტში სახელმწიფო ღალატი ჩაიდინეს სახელმწიფო ღალატი ხა რა თქმა უნდა ეს პირობითად არის ჩვენ ვაფასებთ რომ ეხა სახელმწიფო ღალატი არ არის მაგრამ გულგრილობა ჩაიდინეს უღალატეს ქვეყანას უნდა დაისაჯონ ეს ეხლა ვიღაცა ეთქვის ეს არის თუ პროკურატურა იმუშავებს ამის გამოკვეთა შეიძლება და ეხლა თუ არ იმუშავებს ვერც ვერაფერს ვერ გამოკვეთავენ გესმით თქვენ და იცით რა მე მინდა რომ ამ ხელისუფლებას მივმართო რა აი დაინახეთ ხალხო ის ხალხიც ვინც ბოლო-ბოლო რაღაცნაირად გვერდში გიდგას უდგას ხო გვერდში აგერ ეხლა ეს კაცი არის ბატონი ლექსო კობაიძე არის კიდე უამრავი ადამიანი რომლებიც ხელისუფლების კრიტიკულ მომენტში ბიჭო იცი რა იციან ხოლმე აი ვიღაცაზე რო ვიტყვი მე მაგალითად რომ აი ეს კარგია ამომიწევენ რაღაცა განცხადება სადაც კრიტიკული განცხადება შეიძლება მეც თქვი ესე იგი ღალატს პატიობენ ხალხს და შენ რო გააკრიტიკე ის ახსოვ დღესმით ღალატი ესე იგი ეგ ეხლა იმას ნიშნავს ცოს ბოზობა აპატიო და ბოდიში და იმას რა ქვია საკუთარი რა ქვია მეგობარს რაღაცა რო გითხრას ის რო ისაო რა ქვია რატო მოქმედებ ესეო ის არ აპატიო რა ბოზობას თუ პატიობთ და ღალატს თუ აპატიობთ ხალხს ვაინტერესებს იმ ერთგულ ხალხს რომლებიც ყოველთვის გიდგანან გვერდში რატო ივიწყებთ ხალხო რატო მოაცილეთ ეს ნაძირლები მოაცილეთ თანამდებობებს რა ვერ გავიგე ეხა ეს დუტას ხირწლაძე იმდენი ფული იშოვა ერთი ალბათ ერთი სამი ბინა აქვს ნაყიდი თქვენ რა გონიათ იმედზე რამხელა ხელფასი ექნებოდა რატო უნდა დაგვესაქმებინა ჩვენ დუტას ხირტლაძე მაინც დუტას ხირტლაძეზე ნიჭიერი ხალხი არ აქვს ხო ეს მაინტერესებს ეს უნიჭო და უციგნური მაყაშვილი რატო უნდა ყოფილიყო იმედის სამყარო რატო უნდა ყოფილიყო ვიღაცა კოშაძეები მოშაძეები ესე იგი ამ ნაცის ელიტას ამ ნაცი დაქალოჭკების გარდა ვერავის ვერ ხედავთ რა თუ ხარ იმ წრეში იმ წრის იგით არავინ არ იყურება არაფერს. ბიჭო, ეხა უყურებს ვიღაცებს კიდე და ქვეყანა თავზე ინგრევა და იმას რო აზიარებთ რაღაც სისულელეებს, ის მაინც გააზიარეთ, ბოლო-ბოლო ხმას თუ ვერ იღებთ რაღაცა ისეთი, რაც ქვეყნის ის ხდება. მე კიდე ამ სპორტულ სამყაროს ვიდა მივმართო, კაცო, ვერ გავიგე. ერთი ესენი რო აკეთებდნენ განცხადებას, რომ მაგალითად რომ აი ამას ეწინააღმდეგებოდნენ ხელისუფლების წინააღმდეგებს თქვენ რატო არ გამოხდით ერთხელ განცხადება რატო არ გააკეთეს ფედერაციებმა რატო არ გააკეთეს განცხადება რომ ჩვენ მხარს უჭერთ ხელისუფლებას ჩვენ გვობთ ძალადობას ესეთი განცხადებები რატო არ გააკეთდა სპორტული ფედერაციებიდან მაინტერესებს რა აი მაგალითად აი გამიკვირდა რომ რაგბის კავშირმა არ გააკეთა არც ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტმა არ გააკეთა ხო არა რატო არ გააკეთა ფეხბურთის ფედერაციის მხრიდან ამდენი ფეხბურთელი რო გამოდიოდა ფეხბურთის ფედერაციას არ უნდა გაეკეთებინა განცხადება მაინტერესებს რომ ჩვენ ვემიჯნებით ამ რა არ გაქვთ უფლება იმიტომ რომ ნაცებით არის დაკომპლექტებული ფედერაცია ესეთი როგორ არ უნდა გაემიჯნო გადატრიალებას და პუჩს როგორ არ უნდა გაემიჯნო ეხა რა იცის იმ ნაკრების ფეხბურთელმა რა ხდება აქ მე ვიცი დარწმუნებით მაქვს ინფორმაცია რომ აქიდან მე არ ვიძახი კაცო ლევან კობიაშვილი ურეკავდა და ვიღაცა ლევან კობიაშვილი სახელმწიფოებრივად ვაზროვნებს და პატივსაცემ ლევანზე არ მაქვს საუბარი მაგრამ მე ვამბობ საუბარი დაბალ გოლებზე რა ესა ურეკავდნენ იქა და აი ეს ხდება და მიდი გამოდი და რაღაცა და ესენიც ეხლა რაღაცა გონიათ რომ აქ რაღაცა მართლა ქვეყანა ყირავდებოდა და აი ესეთი განცხადებები გააკეთეს ვერ გავიგებ ხარს თუ არ გვიჭერთ ბოლო-ბოლო ის მაინც გააზიარეთ გადაცემა გაიგე და ის მაინც გააკეთეთ რაღაცა თქვით მაგრამ ენა მაინც გამოყავით რომ დაგინახოთ რაღაცას ამბობთ რა ჩვენ აქ ვერ გავიგე ხელისუფლება რო შეცვლილიყო ჩვენ მოგვაკითხავდნენ და ესენი ბადაბარგდებოდნენ კიდე თავიანთი რაღაცეებით იქ სხვა მიმართულებით რა